მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემო გამომწერებო. მოკლედ დღეს ძალიან კარგი ინფორმაცია მივიღე YouTube-დან. ანუ თქვენი ჩემ გვერდით დგომით 300 გამომწერი მყავს უკვე 300, რაც ძალიან მადლობელი ვარ. ეხლა კი განახებთ ბაჭიებს, რომელიც 16 დღისები არიან. აი ამას გაჩვენებთ, მაგიტო რომ ამან შემიჭამა, კარგად გემახსოვრებათ ბაჭიები. ეხლა კიდე მაკეთაა, არ ვიცი რას იზავს, როგორ იზავს, კიდე თუ დამიჭამა, მერე უკვე აუცილებლად გავუშვებ. კურდღლის ხორცი ძალიანაც არ მიყვარს, მაგრამ ამიტომ მომიწევს გაშვება ან გაჩუქება. ეს კიდე ვის ბაჭიები, ჩემო მეგობრებო, ოთხი ცალი, ალბათ გახსოვს, გახსოვთ ამ კალიფორნიულმა როგორ დაყარა. უკვე იმ ხელები არიან, 18 დღისები არიან, თვალებახლილებიც და ისე ლამაზად ქმუტავენ. კამერას გაურბიან, არ მოწონთ. ნახე მეგობრებო, როგორი ლამაზები არიან. სამი დიდია და ეს ერთი ცოტა პატარაა. მაგრამ არა უშავს, გაიზრდება. როგორი საყვარლები არიან. ეს სუფთა თავისი მამიკოა. ნახე. როგორი ლამაზები არიან. ამოდით ცოტა ჰაერზე ამოდით. ამოდით. ეს ძალიან ნაბოლარა, ყველაზე პატარა. დაცუნცულობენ. მოკლედ ჩემო ძვირფასებო, ისევ და ისევ მადლობა გამოწერისთვის. კიდევ და კიდევ დავალაიქოთ, ვისაც შეხვდება ჩემი ვიდეო და არ იცის, ანუ გამომწერი არაა, გამოიწერეთ, რომ არხი განვითარდეს და არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები. მოკლედ ჩემო ძვირფასებო, კარგ ყინვებს გაუძლეს. კარგი დედის, ასე რომ ვთქვათ, წყალობით. იდეალური დედაა. თუ დამწყები ხართ და გინდათ ან დაიწყოთ მებოცვრეობა, დაიწყეთ ასეთი კალიფორნიული დედებით, რადგან ძალიან კარგად უვლის თავის შვილებს. ეხლა წავედი, უნდა დაუარო დანარჩენ კურდღლებს, ვაჭამო, წყლები დაუსხა და აბა კარგი დღე გქონდეთ. მადლობა ყველას.